როცა თვალი ხატება, აი მაშინ უკვე ხვდები, რომ იქიდან ვიღაც ადამიანი გიყურებს და უკვე ხვდები რა ხასიათის იქნება. უნდა ვეცადო, რომ თვალის ფერი ისეთი იყოს ბუნებრივთან, რაც შეიძლება ახლოს. ხო, მე და თოჯინა კონტაქტობთ ერთმანეთთან აუცილებლად, იმიტომ რომ ის მეუბნება, მე რა უნდა გავუკეთო მას. ფიქრობ, როგორი გამოვა, რა ხასიათს მივცემ, ამიტომ არავი ხელი არ უნდა შემიშალოს. თოჯინების გაკეთება დაიწყეს 5 წლის წინ. როცა ჩემ პატარა გოგოზე ვიყავი ურსულაც. ხო, ხელების გაკეთება ზოგადად არის ძალიან რთული აი ამ სფეროში. იმიტომ რომ ყველა მიცის, ვინც თოჯინებს აკეთებს, მე თოჯინე თუ აკეთებს ხელს, ის გააკეთებს ყველაფერს. და დიდი სიამოვნებით ვაკეთებ ამ საქმეს. აქ არის ჩემი თოჯინების ნაწილი, რასაც ახლა თქვენ ხედავთ. აი ეს მაგალითად არის ლიზა. ფილმა შეუკეთა დედას საჩუქრად და დაბარქვით მისი სახელი ქვია ლიზა. აქ უნდა გამეთვალისწინებინა მე ის, რომ უნდა ყოფილიყო თეთრთმიანი. დანარჩენი მე მოდის უკვე შეხამებაში. ეს არის ნენსი. ესე დავარქვი, არ ვიცი რატო, ალბათ ესე მოიხდინა ამ გოგომ. გამომდინარე კიდევ რო ჟღალის ფერის თმა აქვს, რაღაც ესეთ ფერებში გადავწყვიტე, რომ შემემოსა. ეს არის ჩვენი ლიზა, ეს თოჯინა არ ვიცი, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულად მიყვარს. თოჯინებს უკავია ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთი ისეთი სერიოზული ნაწილი, იმიტომ რომ ჩემ თავს პოულობ შიგნით და ძალიან დიდი განტვირთვა ამათთან მუშაობა, რაღაცა ზღაპრული სამყაროა.